გამარჯობა. მე ნიკა ვარ ეგეთა მოტორსის პერსონალური მენეჯერი. სამთრის მოახლოებასთან ერთად მინდა საინტერესო ინფორმაციები და რჩევები გაგიზიაროთ. მოდი ერთად მოვამზადოთ ავტომობილი ზამთრისთვის. აკუმულატორისა და ანტიფრიზის ვარგისიანობის შემოწმება. მინის მწმენდი ხსნარებისა და საბურავების შეცვლა. ეს ის მნიშვნელოვანი ნიუანსებია, რომელიც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ავტომობილის ზამთრისთვის მომზადებისას. დღევანდელ ვლოგში ყურადღება მინდა გავამახვილო საბურავებზე. მოდი ახლა საბურავებზე ვისაუბროთ. ჩემი ერთ-ერთი წინა ვლოგი სწორედ საბურავებს ეხებოდა. თქვენ უკვე იცით, როგორ უნდა განასხვავოთ ერთმანეთისგან ზამთრისა და ზაფხულის საბურავები. დღეს კი უშუალოდ ზამთრის საბურავის სეზონურ საჭიროებაზე ვისაუბროთ. მოდი ახლა საბურავების დიდ ოთახში გადავინაცვლოთ. რატომ უნდა შევცვალოთ ზაფხულის საბურავი ზამთრის საბურავით? როგორ უნდა შევარჩიოთ სწორად საბურავი ჩვენი ავტომობილისთვის? და რატომ უნდა შევაჩეროთ არჩევანით ეგეთაზე? ავტომობილის საბურავები გზის ზედაპირს უშუალოდ ეხებიან. ბუნებრივია, მათზეა დამოკიდებული ჩვენი უსაფრთხოდ გადაადგილებაც. საქართველოში პირველი თოვლი მოვიდა, მაგრამ ეს ხომ არ არის აუცილებელი პირობა საბურავების შესაძლებლად. აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ როდესაც ტემპერატურა 7 გრადუსს ჩამოცდება, საბურავში არსებული რეზინისა და კაუჩუკის შემცველობა კარგავს თავის თვისებებს. ის ზედმეტად ხისტი ხდება და სათანადოდ ვეღარ ეჭიდება გზის ზედაპირს, ამიტომ მეტია მოცურების ალბათობაც. თუ კი საბურავს სწორად შეარჩევთ თქვენი ავტომობილისთვის, ის თავისი რბილი ზედაპირით კარგად მოეჭიდება თოვლიან თუ უბრალოდ ცივ ზედაპირს. შესაბამისად, მანევრი გაცილებით მარტივი ხდება და სამუხრუჭე მანძილიც მცირდება. ავტომობილის საბურავები რომ სეზონურად ცვლა საჭიროებს, ამაში მგონი დავრწმუნდით. ახლა რამდენიმე მიზეზი იმისთვის, თუ რატომ უნდა შევიძინოთ ზამთრის საბურავები ეგეტა მოტორსის ფილიალებში. აქ შეხვდებით ზამთრის საბურავების საუკეთესო მოდელებს საუკეთესო ფასად. ეგეტა მოტორსი ოფიციალური წარმომადგენელია ისეთი ცნობილი ბრენდების, როგორიც არის Bridgestone, Michelin, Dunlop, Kumho, Continental, Hankook და სხვები. ეგეტა მოტორში მიიღებ საბურავების მონტაჟის უფასო სერვისს. როდესაც საბურავს შეარჩევთ, გაითვალისწინეთ მისი გამოშვების თარიღი, რადგან მათი ეფექტური მუშაობის ვადა არ აღემატება 5 წელს. გამოშვების თარიღი ყოველ საბურავზე ასე გამოისახება. 2017 წლის 31 კვირა. ახალი ზამთრის საბურავების შეძენისას ეგეტა თქვენი ზაფხულის საბურავებს საბურავების სასტუმროში შეინახავს. შეცვალეთ ზაფხულის საბურავები ზამთრის საბურავებით და შეხვდით თოვლიან ზამთარს მშვიდად. ჯერა ეს ინფორმაციები სწორი არჩევანის გაკეთებაში დაგეხმარებათ. დაგველოდოთ ყოველ პარასკევს და გახდით უკეთესი მძღოლი ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.